მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით. აბა ლაივი თუ წავიდა და ცოტა კომენტარები აგვიანებს ხოლმე. აი გამოჩნდა. მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით. ორი წუთი დაველოდოთ, სანამ ხალხი დაგვემატება. გამარჯობათ ყველას დიდი სიყვარულით, მოგემატებით. მოგესალმებით. ჯგუფშიც გავაზიაროთ. სანამ ხალხი შემოვა. ხო, კომენტარებს ბევრი კომენტარები იწერებოდა, ძალიან აქ ვერ ვკითხულობდი და ეხა ტელეფონში გავაჩერებ კომენტარებს და ისე წავიკითხავ ხოლმე. ორი წუთი დაველოდოთ. მანამდე მოგიყვებით ჩემზე. დიდი მადლობა ცოდნის მაძიებლების ჯგუფს, რომ საშუალება მაქვს მოგიყვეთ ამ ყველაფერზე, რაც დღეს უნდა მოგიყვეთ. ეს არის ძალიან მაგარი თემა. როგორ დავამარცხოთ დეპრესია ერთხელ და სამუდამოდ და გავხდეთ ბედნიერები? მე მოგიყვებით თეორიულ ნაწილს და მოგიყვებით პრაქტიკულ სავარჯიშოებს, როგორ გააკეთოთ ეს. და დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი ლაივი ბევრი ადამიანის ცხოვრებას შეცვლის. მე ჩემ თავზე მოგიყვებით მოკლედ ამ 2-3 წლის წინ მე თვითონ ვიყავი დეპრესიაში, მქონდა შფოთვითიაშვილობა, პანიკური შემოტევები. და შემდეგ ვეძიე გზები, როგორ მეშველა, ანუ არავის არ მივმართე და მე თვითონ გადავწყვიტე ჩემი თავისთვის მეშველა. შემდეგ ძალიან ბევრი რაღაცეები წავიკითხე და ამ ყველაფერს ახლა დღეს მე თქვენ მოგიყვებით. თან მოგიყვებით მეცნიერულად დასაბუთებულად. მაგალითად, ისეთ რაღაცეებს მოგიყვებით, რომ ბევრი რაღაცის ახსნა შეიძლება აქამდე არ იცოდით და ეხა გაიგებთ და ეს ახსნები ადამიანს უძლიერებს რწმენას. ძირითადად ადამიანებს რაღაცას არ აკეთებენ, იმიტომ რომ არ სწამთ, რომ ეს მართლა ესე მოხდება. 8 საათი გახდა, დავიწყოთ ჩვენი ლაივი. კიდე წინა ყველას დიდი სიყვარულით, მოგესალმებით. ჩემი წინა ლაივი იყო ერქვა აზრის ძალა. თუ წინა ლაივსაც უყურებ, ძალიან კარგი იქნება, მაგრამ მე შევეცდები, რომ ამ ლაივში ვილაპარაკო ყველაფერი, რაც საჭიროა, რომ თქვენ გამოიყენოთ. მოდით დავიწყოთ მაშინ იქიდან, რომ რა მდგომარეობა საერთოდ დეპრესია, შფოთვითი აშლილობა, პანიკური შემოტევები და მთლიანად ნერვოზი რა არის ეს საერთოდ რა? რა მდგომარეობა ეს, რომ გავიგოთ, ჯერ უნდა გავიგოთ ჩვენი არსება, ორგანიზმი, აი ეს ჩვენ თვითონ ვინ ვართ, ვის ემართება ეს? ძალიან ბევრი კომენტარები მოდის და ეხლა ნამ ვერ წავიკითხავ მართლა. ვის ემართება? ანუ პირველი რომ დავიწყოთ, ჯერ უნდა გავიგოთ, როგორ არის აგებული ჩვენი სხეული. ჩვენი სხეული შედგება 26 ტრილიონი უჯრედისგან. ეს უჯრედები ყველა გონიერია. თითოეული უჯრედი რო გაადიდოთ მიკროსკოპში, თითოეული უჯრედი არის ცალკე სამყარო. და მას თავისი ქვეცნობიერი გონება გააჩნია. ეს უჯრედები საკვებს ირჩევენ, ასევე ენერგიის დაზოგვის ხარჯზე შეუძლია ციცოცხლის გახანგრძლივება. და ისინი ალტრუისტები არიან, მთლიანის გამო თავს სწირავენ.
მეცნიერებმა ამ უჯრედებზე დაკვირვებით აღმოაჩინეს, რომ ჩვენ ფიზიკურ სხეულში არიან ისეთი უჯრედები, რომლებიც აზრს ადვილად ემორჩილებიან. და ესენი არის მაგალითად სისხლის უჯრედები, მაგალითად შიშისას ჩვენ ფიქრდებით, იმიტომ რომ სისხლი იკუმშება. და სირცხვილის დროს ჩვენ წითლდებით, იმიტომ რომ სისხლი ფართოვდება. ასევე არის ენდოკრინული ჯირკვლები. დღეს მე უნდა გელაპარაკოთ ბევრი ჰორმონებზე, იმიტომ რომ ჰორმონებზეა დამოკიდებული ყველაფერი. და დეპრესიაში არის ადამიანი ჰორმონების გამო და ბედნიერიც არის ჰორმონების გამო. და თვითონ შეუძლია აკონტროლოს ამ ჰორმონების გამოყოფა. და გაუცნობიერებელია ადამიანი და მძინარი ადამიანი და ინსტინქტური ადამიანი ქვია ისეთ ადამიანს, ვინც ვერ აკონტროლებს თავის თავს, თავის ჰორმონების გამოყოფას. და ხო, ანუ ეს აუცილებელია რა, ეს ადამიანმა უნდა დაიწყოს ამაზე დაკვირვება და დაიწყოს ამის კონტროლი. ხო, კიდევ არის თავის ტვინის ნაცრისფერი ნივთიერება, რომელიც ასევე ადვილად ემორჩილება აზრს. ეს არის ნეირონული ქსელები. ეს ნეირონული ქსელები, ანუ ეს უჯრედები ჩვენი აზრების შესაბამისად გადაადგილდებიან და ერთმანეთთან კრავენ სინაფსურ კავშირებს. ანუ აშენებენ ახალ მაგისტრალებს აზროვნოდ. ეს თურმე იცით როგორი შედარებაა, რომ თუ ადამიანი ერთ და იგივე რაღაცაზე ცოტას ფიქრობს, იქ თურმე რაღაც ბილიკი ვიტკეთდება. ოღონდ თუ ადამიანი ამაზე აგრძელებს ფიქრს, შემდეგ იქ მაგისტრალივით დიდი არხი კეთდება. მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით. მოდით ეხლა დავიწყოთ იმაზე საუბარი, რომ რატომ واردება ადამიანი დეპრესიაში? ეს რომ გაიაზროთ, ჯერ პირველ რიგში უნდა მიხვდეთ, რომ ადამიანი მოქმედებს ჩვევებით. საერთოდ ყველაფერი აქვს ჩვევაში. საერთოდ ყველაფერი. რატომ იდის ნეგატივში? რა, რატომ იდის ნეგატიურ მხარეს, რატომ იდის ადამიანი? ჩვენი ორგანიზმი არის ესე მოწყობილი, რომ თუ ადამიანი, ანუ არ არის გაცნობიერებული ეს მძინარე მდგომარეობაში, არ არის დაკვირვებული, არ აკვირდება, ინსტინქტურია. ინსტინქტურად რეაგირებს გარემო გამღიზიანებლებზე. და რადგანაც დღეს გარემოში ძალიან ბევრი ნეგატივი ხდება და თან ეს ნეგატივი ადრე მაგალითად ინტერნეტი და ის არ იყო, რა ქვია, ტელევიზია და სადღაც დედამიწის მეორე ბოლოში რომ რამე ნეგატივი მომხდარიყო, ამას ადამიანი ვერ იგებდა. და ეხლა სუ იგებს, სადრა ნეგატივი ხდება, ყველაფერს იგებს და ამაზე თუ მოგესალმებით, ამაზე თუ ინსტინქტურად რეაგირებს, ის ამის შედეგად თავისი ენდოკრინული ჯირკვლებიდან გამოყოფს სტრესის ჰორმონებს. ნახეთ როგორი რაღაცაა. ბედნიერების ჰორმონები არის ენდორფინი, დოფამინი, სეროტონინი, ოქსიტოცინი, ეს ოთხი ჰორმონია. და სტრესის ჰორმონები არის კორტიზოლი, ადრენალინი და ნორადრენალინი. ადამიანი ამ ჰორმონებით კვებავს თავის თავს. ნახეთ ახლა როგორი რაღაცა. ადამიანის კარგი მდგომარეობა, ანუ არის ცუდი მდგომარეობა და კარგი მდგომარეობა, ხო, ან პოზიტიური მდგომარეობა და ნეგატიური მდგომარეობა. პოზიტიური მდგომარეობა არის სიხარულში ყოფნა და ნეგატიური მდგომარეობა არის სტრესში ყოფნა. ეხლა გეტყვით რა არის სტრესი, ჯერ სტრესზე ვისაუბროთ და მერე სიხარულზე ვისაუბრებ. ეხლა გეტყვით, ნახეთ რა არის სტრესი და რისთვის არის სტრესი. ანუ სტრესი ადამიანისთვის არ არის საზიანო. სტრესი ადამიან კორტიზოლი იწვევს სტრეს და თურმე ეს კორტიზოლი პატარა რაოდენობით სუ გამოიყოფა სისხლში და ეს არის იმისთვის, რომ ადამიანი სუ ტონუსში იყოს და სუ რაღაც წინსვლის ის ქონდეს რა, არ მოდუნდეს. ამისთვის არის. მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა, თუ მაგალითად ადამიანმა რაღაცა ფაქტი მოხდა და ვიღაცა მაწყენინა ადამიანს. აი წენა, ნახეთ რა მაგარი ქართული სიტყვა. ადამიანი შეიძლება ნებისმიერ ფაქტს, აი ნახეთ როგორი რაღაცა, სამყაროში არაფერს არ აქვს აზრი მანამდე, სანამ თქვენ არ მიცემთ აზრს. შეაფასებთ ან ნეგატიურად,
ან პოზიტიურად, ან დადებითად, ან უარყოფითად. და ამ შეფასებას თქვენ აკეთებთ თქვენი რწმენების, თქვენი პოსტულატების, თქვენი შინაგანი პროგრამების შესაბამისად, რომელიც თქვენ ცნობიერში გაქვთ გაწერილი. ეს პროგრამები დნმ-ით გადმოგეცემათ, ანუ ყველა ადამიანი არის თავის წინათაობებზე ზემოქმედი სასიცოცხლო ძალების შედეგი. და ანუ თქვენმა წინაპარმა თუ განავითარა რაღაც უნარები, რაღაც აზროვნების ხერხები, ეს თქვენშიც გადმოვა რა, ანუ ასევე გადმოვა თუ ცუდი რაღაცები განავითარა, ეს ცუდიც გადმოვა და ნუ ესე გადმოდის დაავადებები რა. ნებისმიერი დაავადება არის სულიერი ხასიათის რა, ანუ ფსიქოსომატიკა რო, ანუ თუ დაავადება სხეულში ვლინდება, ესე იგი მას საფუძველი აქვს რაღაც ფსიქიკურ დონეზე. ანუ სხვანაირად არ არსებობს რა. და ეხლა ნახეთ, სამყაროში გითხარით, რომ ესე ჩვენ ვაძლევთ ამ აზრს, აი მაგალითად, რაც ერთი ადამიანისთვის პოზიტიურია, ხო, მეორე ადამიანისთვის შეიძლება ნეგატიური იყოს ამ პირიქით. და მას ადამიანი ამას იძენს, ამ რწმენებს იძენს იმ გარემო შესაბამისად, რომ გარემოში ცხოვრობს და რასაც ასწავლიან რა. ხო, თუ და ანუ როგორ ვარდება, ანუ ეს სტრესი თავიდან არაფსუდი არ არის სტრესი. აი მაგალითად ნახეთ, როგორი რაღაცა შიში ჩვენთვის ძალიან საზიანოა, შიში არის დამანგრეველი, ანუ ძალიან აზიანებს ადამიანს შიში, მაგრამ შიშის საწინდარი არის სიფთხილე. და ნახეთ როგორი რაღაცაა, არიან ადამიანები, ანუ სიფთხილეზე და შიშზე პასუხისმგებელი არის თავის ტვინში გირჩისებრი ჯირკვალი, და არიან ადამიანები, რომ ვისაც ეს ჯირკვალი დაზიანებული აქვს და ამ დაავადებას აბრაჰამ ვიტეს დაავადება ქვია. და ანუ რა არის, ისეთი ცუდია რა, ანუ სტატისტიკურად ისა ის ადამიანები თხილები არ არიან და ანუ დენი ურტყავთ, ან სიმაღლიდან ვარდებიან, ან ავტოკატასტროფაში კვდებიან. ანუ სიფრთხილე ჩვენ გჭირდება, მაგრამ ჩვენ თუ სიფრთხილე გავაზუიადეთ და გადავიყვანეთ ჩიში, ანუ ეს უკვე დამანგრეველი ხდება. ნახეთ კიდევ როგორი რაღაცაა, ეს ემოციები კიდევ არის პირველადი და მეორადი, ანუ ფსიქოლოგიაში ესე ქვია. ანუ ეს პირველადი იცით რა არის, როდესაც ადამიანი ქუჩაში მიდის და რაღაც საფრთხეა და ამ საფრთხის გამო მასში ეს სიფრთხილე ირთვება და ის ან მოქმედებს, რომ გადარჩეს რა, თავი აარიდოს ამ საფრთხეს. ეს საჭიროა. მაგრამ მეორადი არის რა, იცით, რომ ადამიანი სახლში რომ მოვა და მე რომ დაიწყებს რომ აი ამ საფრთხეზე რომ აუ მაი იქ რომ მომკვდარიყავი და ეს რომ დამმართოდა და ამით კიდე რომ გაამძაფრებს, ხო ხდებით ხო? ანუ ეს მეორადი ძალიან საზიანოა, ანუ მეორადი საერთოდ არ ვარგა და საერთოდ მოსაშორებელია. კიდევ აი ნეგატიურებში, ანუ ყველა ნეგატიურ რაუნდ, აი ეს კითხვა რაუნდა გააკეთოს, ვისაც ეშინია უმიზეზოდ. ანუ ეხლა ნახეთ როგორი რაღაცაა, საერთოდ შიში იბადება ბევრი რამის გამო. ანუ ეხლა რომ მივყვეთ, ანუ უცბად გეტყვით, ნახეთ მაგალითად ფიზიკური სხეული, აი ეს ჩვენი ტანი, გითხარით, რომ შედგება 26 ტრილიონი უჯრედისგან. ანუ ტვინის უჯრედებია და ესენი არიან ყველა პაწაწინა ცოცხალი არსებები რა. თითოეული უჯრედი ცალკე სამყაროა. და იცით როგორი რაღაცაა, მაგალითად თუ ფიზიკური სხეული ფიზიკურად არ არის აქტიური რა, ანუ ძალიან ცოტას მოძრაობს, ეს ძალიან ცუდია ტვინზე მოქმედებს. თუ ფიზიკური სხეული ცუდად ნაკვებია, რაღაც გაურკვეველი პროდუქციით იკვებება ადამიანი, ანუ რაღაც ცუჩხამებს, ჩხამებით იკვებება რა, ანუ ცუდი პროდუქტით თუ იკვებება, ეს ძალიან ცუდია ტვინზე მოქმედებს. და ასევე სამი რაღაცაა რა, ფიზიკური აქტივობა სწორი იკვება სხეულებრივ ფიზიკურ დონეზე და სწორი ძილი. წინა ვიდეოში ვისაუბრე, რომ არის ეგეთი ძილის ჰორმონი მელატონინი, სადღაც თურმე არსებობს ესეთი ციკლი, იგივე ბიოლოგიური საათი ქვია ამას, ციკადური ციკლი ქვია კიდე მეორენაირად, იმიტომ დაარქვეს, რომ რაღაც წერია ციკადა ქვია, რომელიც 16 წელიწადში ერთხელ ამოდის მიწიდან და არ ერევა, ან 15-ში არ ამოვა, ან 17-ში არ ამოვა, ზუსტად ამოდის. და მამის საპატივცემულად ეს ციკლი დაარქვეს და თურმე ეს ციკლი მარტო წერებში კი არა, მცენარეებშიც არის და ჩვენშიც არის რა თქმა უნდა. მცენარეებზე რო აინტერესებდათ,
სიბნელეში შეიტანეს და ინტერესებდა თუ ეს სცენარი მიხვდებოდა თუ არა მზის ამოსვლა რო და თურმე დროზე ხდება რა, ანუ ემზადებოდა მზის ამოსვლისთვის. და თურმე ესეთი ციკლი ჩვენშიც არის და თურმე საშუალოდ სადღაც ღამის 10 საათიდან დილის 4 საათამდე სერატონინი გადაიქცევა მელატონინად. და ეს მელატონინი არის ძლიერი დამამშვიდებელი და თუ ადამიანი ამ დროს დაიძინებს, ის ძალიან გამამძინებული იქნება რა და სხეული კარგად დაისვენებს. ეს რა სხეულში ეხება? ეხლა ნახეთ, ანუ შიშზე რო ვიძახდით, ხო, ანუ ეს თუ წყობშია სხეული, ასევე სხეულს კაი დასვენება ჭირდება და ანუ შიშები რო ადვილად და ტვინი რო დაწყნარდეს და შიშები გაქრეს, ანუ ადამიანი მდუმარებაში უნდა დაჯდეს რა, გაუნძრევლად დაჯდეს მინიმუმ 15 წუთი, ნუ 20 წუთი ძალიან კარგია, უბრალოდ გაუნძრევლად თუ იჯდება, ეს დააწყნარებს მის ფიზიკურ სხეულს, დააწყნარებს მის ტვინს და ამაზე მაგარი კარგი სავარჯიშო ადამიანისთვის არ არის, რომ უბრალოდ გაუნძრევლად იჯდეს მდუმარებაში. ხო, ეხლა ნახეთ კიდევ შიშს რა იწვევს, ანუ ნეგატიური აზრები, ანუ გონებას აქვს ტენდენცია, ანუ ან ხარო, ან აქვს ერთ მხარეს პოზიტივის მხარეს, ან ნეგატივის მხარეს. და თუ ადამიანმა ჩვევაში გადაიყვანა ნეგატივი, შემდეგ გონება ამის ტრიალს იწყებს ავტომატურად, იმიტომ რომ გონება ავტოპილოტია. ანუ თუ ადამიანი არაცნობიერია, გონება შეუძლია ინსტინქტურად მართოს ადამიანი, მართოს მისი გულის ცემა, სისხლის მიმოქცევა, საჭმლის მონელება, უჯრედების მიმოსვლა, ყველაფერს, ანუ სხეულებრივ დონეზე გონება ყველაფერს ავტოპილოტზე აკეთებს. ადამიანი რო არ ჩაერიოს ისეც. და თუ ადამიანმა ანუ ჩააპროგრამა ეს ნეგატიური აზრები, ანუ გონება იწყებს ამის გამეორებას. რა ჩვევაშია ეს ნეგატიური აზრები და იმიტომ ვერ იშორებენ ხოლმე ადამიანები, უბრალოდ მავნე ჩვევა. და თუ ნეგატიური აზრები გაიხადა ჩვევად, მაგალითად ვიღაცის სუშურს რა, აი ეს შური იცით საიდან არის? ანუ ეს ნეგატიური ემოციები ადამიანს აქვს, ანუ ადამიანი როდესაც ვითარდებოდა, ტვინი ანუ ნელ-ნელა ეზდებოდა და ნელ-ნელა ემატებოდა ახალი ისინი რა ქვია ახალი განყოფილებები და ანუ პირველი ინსტინქტები ის იყო, რომ ადამიანს მეორე ადამიანის იმიტომ შურდა, რომ თვითონაც განვითარებულიყო, ანუ ეს სტიმული იყო თვითგანვითარების, სანამ ადამიანი ცნობიერი გახდებოდა. იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ადამიანი უბრალოდ ინსტინქტებით ცხოვრობდა, ძველ დროში ინსტინქტებით ცხოვრობდა, სანამ საუბარს, სანამ წერას ისწავლიდა, ადამიანი ჩვეულებრივად ინსტინქტებით ცხოვრობდა. ანუ ეს რა არის? მე ხა ნახეთ როგორ რაღაცას გიყვებით, მე გიყვებით როგორ მუშაობს ეს ჩვენი ფიზიკური სხეული. ანუ ეს არის ბიომექანიზმი, პროგრამირებადი ბიომექანიზმი და ჩვენ ის უნდა ვაპროგრამოთ. ყველაზე დიდი შეცდომაა, რომ ადამიანი თავის თავს აიგივებს, ცუდად ისმისო, მოდი ლეპტოპს ცუდა ადრე მოვწყალო ხოლმე, ა სხვასთანაც ცუდად ისმის. შეფეთნერს არ გავხოლო, ვაძლო. ანუ ეს ნეგატივია, იცით რა არის? არ უნდა ეძებოთ ადამიანებში ცუდი რა. თუ ცუდს ეძებთ, ამას ცუდს თქვენში იზიდავთ რა. იცით რა არის? ანუ ხო არიან ადამიანები, რომ რაღაც ანუ ძალიან მაგარ პოსტ დაწერენ და ნუ რაღაც სადღაც პატარა გამოეპარებათ რაღაცა შეცდომა და არიან ისეთი ადამიანები, რომ ამას ეძიებიან რა. ხო, მოდით მაშინ კითხვებზე გადავიდეთ და მე ბედნიერებაზე ვისაუბრებ. მოდი ახლა წავიკითხავ კითხვებს და კონკრეტულად გიპასუხებთ კითხვებზე. ანუ ყველაზე ის რა არის, იცით? მე ახლა ბედნიერებს გავარ თუ არ გავარ, მაგას თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს? მე მთავარია ცოდნას გაწვდით და თქვენ უნდა გჯეროდეთ ამის და ეს ცოდნა მიიღოთ. უბრალოდ თუ არ დაიჯერებთ, ან ცოდნას ვერ გამოიყენებთ რა და ჩემი ბედნიერება თქვენ არაფერში არ იმას რა ქვია არ გიწყობთ ხელს. ანუ ეს ისე მე ხო გეუბნებოდით, რომ ადამიანები მიყვებიან იმ ადამიანს, ვისი რწმენაც აქვთ და ვისი ჯერავთ და მერე უნდათ იმას მიბაძონ რა. ხო, ანუ კარგად თუ ისმის. მოდით მაშინ გადავიდეთ კითხვებზე.
რითი დაიწყო დეპრესიიდან თავის დაღწევა? მოდი, კარგი, ხო, ესე გადავიდეთ. მოდი, ახლა რითი დაიწყო დეპრესიიდან თავის დაღწევა? პირველი რაც უნდა გააკეთოს ადამიანმა არის ის, რომ გააცნობიეროს, რომ ეს ემოციები მას ემართება ინსტინქტურად. ანუ ის ვერ მართავს თავის თავს. მოიცა, კითხვები არ დაწერო, თორე ძალიან ბევრი კითხვები მოვა, ამას უკან ვეღარა უწევ მე. ანუ ადამიანი უნდა მიხვდეს, პირველ რიგში უნდა მიხვდეს, რომ ეს ემართება მის ფიზიკურ სხეულს. ანუ ეს ფიზიკური სხეული არის პროგრამირებადი ბიომექანიზმი, ის გარემო გამღიზიანებელ ფაქტორებზე რეაგირებს ინსტინქტურად. ნუ მაშინ რა უნდა ქნათ, იცი, რომ ან უნდა გახდეთ ცნობიერები და ყველაფერზე არ გაბრაზდეთ, ან მაგალითად ტექნიკები არის, ძალიან ბევრი ტექნიკებია, ანუ ეს ტექნიკები არის გაუცნობიერებელი ადამიანებისთვის, ვინც თავს ვერ მართავს, რომ მაგალითად უფრო მეტი დრო ატაროს პოზიტიურ ადამიანებთან. მაგალითად რაღაც, ანუ რაღაც პოზიტიური საქციელები აკეთოს რა. მაგრამ მე გეტყვით ახლა ერთ რაღაცას რა, ნახეთ, თუ პატარა რო იყავით, თქვენ ისწავლეთ სიარული, ხო, თქვენ ისწავლეთ წონასწორობას, იკავებდით რო არ წაქცეულიყავით და ისწავლეთ სიარული, ოღონდ არ გახსოვთ ეს. ლაპარაკი ისწავლეთ, ზოგს ადვილად გამოსდიოდა ეს, ზოგს ძნელად გამოსდიოდა, მაგრამ ისწავლეთ. ზოგმა ცურვა ისწავლა, ზოგმა მანქანის დარება, ავტომობილის დარება ისწავლა, ზოგმა 1000 პროფესია ისწავლა, მუსიკალურ ინსტრუმენტებზე დაკვრა ისწავლა. მაგრამ არ უსწავლიათ აზროვნება. ანუ ამას არავინ არ ასწავლის რა. მე წინა ვიდეო, ჩემი წინა ვიდეო იყო ამაზე, აზროვნებაზე. ანუ ამას უნდა უყუროთ რა. თუ ჩვენ აზრებს ვერ მართავთ, ისე აბა, ანუ როგორ შეიძლება რომ ცხოვრება გავმართოთ, ხო? თუ ჩვენი ნება არ არის რა, ჩვენ გონებაში რა აზრები დატრიალდება, მაშინ რა, აი საერთოდ რაზეა საუბარი, ხო? ანუ უნდა დაიწყოთ ამაზე მუშაობა, რომ თქვენი ნება იყოს. ანუ ეხა თან ისეთი პერიოდია, რომ ადრე აქ ადამიანები გაუცნობიერებლები იყვნენ, არ იყო ინფორმაცია, არ იყო ინტერნეტი, არ იყო და ინფორმაცია ძალიან ძნელი მოსაპოვებელი იყო და მაგალითად ეხა მე რასაც ყვები ეს, რომ წიგნად გეშოვა შეიძლება, რა ვიცი. მადლობა, მადლობა, თუ საინტერესოა. არიან ადამიანები, რომ თავის ნეგატივი შენ, ანუ ეს იცით როგორი რაღაცაა, ნახეთ, არავის არ შეუძლია გაგაბრაზოთ, არავის არ შეუძლია გაგაღიზიანოთ, არავის არ შეუძლია გაწყენინოთ, თუ თქვენ ცნობიერი ხართ. ანუ თქვენ უკეთებთ ამას თქვენ თავს, თუ ცნობიერი ხართ. თუ გაუცნობიერებელი ხართ, ხო, მაშინ ინსტინქტურად იქცევა ადამიანი და ანუ ძნელია რა, ანუ ცნობიერები უნდა გახდეთ. ანუ ეხა გითხარით, რომ ანუ ეს ფიზიკურ სხეულს უნდა მიაქციოთ ყურადღება და ანუ პირველი რა არის, მდუმარებაში ჯდომით უნდა დაიწყოთ ახალი ნეირონული ქსელების წარმოქმნა ტვინში. ანუ ეს ნახეთ როგორ ხდება, სადღაც ბავშვ თურმე ესენი უყალიბდება პირველი 7 წელი ნეირონული ქსელები. მე მეორე 7 წელი, სადღაც 14 წლამდე რაღაც ინფორმაციებს კიდე აგროვებს. მაგრამ მე თურმე აღარ ვითარდება. თუ ადამიანმა კონკრეტულად მადლობ, მადლობ, საინტერესოა. მაის რა ქვია, თუ ადამიანმა არ დაიწყო დაკვირვება თავის თავზე, თავის გზნობებზე, თავის აზრებზე, ანუ ისე, ანუ ინსტინქტური ადამიანმა აი რა უნდა გააკეთოს, ხო, ხო ხდებით? და სადღაც 1-2 თვე დაგჭირდებათ, რომ აი ესე დაიწყო თქვენ თავზე მუშაობა და ანუ დაკვირვებით უნდა დაიწყოთ. ანუ ყველა ძლიერი უნარი რაც შეიძლება ქონდეს ადამიანს, ეს არის ყურადღების ძალა. და ყურადღების ძალა ვითარდება დაკვირვებით. ნებისმიერი, ანუ სპეცსამსახურებში და ეგეთ თანამდებობებზე, ანუ ამ პირველი ვარნიში ეს არის. და მე სასულიერი სწავლებებით წამიკითხია, ყველგან ეს არის, რომ ყურადღების ძალა უნდა განავითაროს ადამიანმა.
რომ მე შეეძლოს დაკვირვება და მართვა. დიახ, ანუ ყველაფერი შეგვიძლია დავინახოთ პოზიტივი და ნეგატივი, ანუ როგორი რაღაცაა, იცი? მაგალითად, ჩვენ ცხოვრებაში რაღაცები რო ხდება, ჩვენ ეს ფაქტი შეგვიძლია მივიღოთ სიხარულით ან წყენით. თუ ჩვენ ფაქტს ვიღებთ სიხარულით, ჩვენ ჩვენ სისხლში გამოყოფთ ბედნიერების ჰორმონებს. თუ ჩვენ წყინს, ჩვენ ჩვენ სისხლში გამოყოფთ სტრესის ჰორმონებს. ნახეთ ახლა როგორი რაღაცაა. თუ ჩვენ ჩვენ თავს კვებავთ ბედნიერების ჰორმონებით, ანუ ჰორმონები აკეთებს ყველაფერს, რა და თქვენი ვალია, რომ თქვენი თავი კვებოთ ამ ბედნიერების ჰორმონებით და არ კვებოთ სტრესის ჰორმონებით. ნახეთ როგორი რაღაცაა. კარგი არის მხოლოდ სიხარული. ოღონდ ნახეთ, და სიხარულის გამო გამოიყოფა ბედნიერების ეს ოთხი ჰორმონი: ენდორფინი, დოფამინი, სეროტონინი და ოქსიტოცინი. ოღონდ ნახეთ, სიხარულია ყველაფერი. სიყვარულით სიხარულია, ანუ სიყვარულის დროს ტანში გვაქვს სასიამოვნო შეგრძნება და ამ შეგრძნებას ჩვენ ეს ბედნიერების ჰორმონი გვაძლევს. სიმამაცის დროს ჩვენ ტანში გვაქვს კაი შეგრძნება და ჩვენ ამას ბედნიერების ჰორმონი გვაძლევს. სიხარულია ესეც. ენთუზიაზმი, აი რო იძახით, რომ მე ამას გავაკეთე, მე ეს გამომივა. მიმღებლობა, მიმტევებლობა, იმედი, რწმენა, მადლიერება. მოდი ახლა მე მინდა მადლიერებაზე ვილაპარაკო. მე რომ პირველად გავიგე, რომ დავიწყე ძიება, რატო ვიყავი დეპრესიაში, წავიკითხე ესეთი რაღაცა, რომ ადამიანი ვარდება დეპრესიაში, თუ ის კარგავს მადლიერების და სიყვარულის განცდას. ნუ ეს რო წავიკითხე პირველად, მივხვდი რომ რა სისულელეა, რა შუაშია დეპრესიაში ყოფნა მადლიერების და სიყვარულის განცდასთან თქო. თურმე რა ხდება? მადლიერების და სიყვარულის განცდის დროს ჩვენი ჯირკვლები გამოყოფენ ბედნიერების ჰორმონებს და კვებავენ და ნუ ძალიან მაგარია რა, მადლიერება სასწაულებს ახდენს. მე რო ეს გავიგე, ანუ ძალიან ცუდად ვიყავი, მჭამდა, ანუ ნეგატიური აზრები ვერ ვიშორებდი, ერთ წუთით ვერ ვიშორებდი ნეგატიურ აზრებს. მე რო ეს გავიგე, სიხარულსაც ვერ წარმოვიდგენი, ისე ცუდად ვიყავი, ადამიანი თუ ძალიან მძიმე დეპრესიაშია, პოზიტიურ აზრებს ვერ წარმოიდგენს, ანუ ძალიან ძნელია რა, ტენდენცია აქვს რომ ნეგატიურს წარმოიდგენს, და როცა სულ ნეგატიურს წარმოიდგენს და ჩვევაში ნეგატივი აქვს, ის პოზიტიურს ვერ წარმოიდგენს. დომალტო მადლიერებას ვაკეთებდი, ნუ თავიდან ვერ ხვდებოდი ის გამოყოფილიყავი მადლიერი, ის რო წავიკითხე რომ ესეც საკმარისია, რომ უბრალოდ ცოცხალი ხარ და ეს ძალიან დიდი რაღაცა, ანუ ამასაც ვერ ვაცნობიერებდი რა იყო. და მადლიერი ვიყავი იმის გამო, რომ აი ეს რაღაც სავარჯიშოები ვიპოვე, რითიც ვარჯიშობდი და მეჯერა რომ ეს კარგად გამხდიდა. და როგორც მეჯერა და რა სიხარულითაც და მადლიერებითაც ვაკეთებდი, ზუსტად ისე მივიღე შედეგიც. დიდი მადლობა, თუ საინტერესოა. მოდი ახლა ბედნიერებაზეც ვიტყვი. ანუ ნახეთ რა არის. დეპრესია არის სტრესი ჩვევაში. ნახეთ, ანუ სტრესი არ არის საზიანო, სტრესი გვემართება რატო? ჩვენ გარეთ თუ რაღაცა ხდება ჩვენთვის არასასიკეთოდ, ჩვენ ამ დროს სტრესს გძნობთ, რომ რაღაცა არის შესაძლებელი. ან თუ ჩვენ აზროვნებით ვაზროვნებთ რაღაც არასასიკეთოდ, ჩვენ ამ დროს სტრესს განვიცდით. და ამ დროს ჩვენ უნდა გამოფხიზლდეთ, ყურადღება მივაქციოთ, რომ რის გამო გვაქვს ეს სტრესი ჩვენ. რა იწვევს ჩვენში ეს სტრესს? ჩაუღრმავდეთ, გავყვეთ, ვიპოვოთ მიზეზი და ეს მიზეზი შევცვალოთ ჩვენ სასიკეთოდ. თუ ადამიანი ამ სტრესს არ აქცევს ყურადღებას, ნუ ერთი კვირაა სტრესში, ორი კვირაა სტრესში, არ აქცევს ყურადღებას, კი არა, თვითონ უკეთებს თავის თავს სტრესს, ადამიანი თავის თავს სტრესავს ნეგატიური აზროვნებით. მაგალითად, ვიღაცას ნებისმიერი რაც არ უნდა მოუვიდეს ადამიანს ნეგატიური, მეგობარს ეჩხუბა თუ რაც არ უნდა შეემთხვას, ის ჯდება და იწყებს ამის გახსენებას. ჩვენი ტვინი ვერ ამსხვავებს, ჩვენ თვალებიდან ვიხედებით, თუ თვალები დახუჭული გვაქვს და ამ ინფორმაციას ისე ვაწვდით, მისთვის სულ ერთია, ანუ ერთი და იგივე გონია მას. და თუ ჩვენ რეალურად რა ხდება, იცით, ამაზე ეს ჯირკვლები იმაშვებიან რა, აქტიურდებიან, ოღონ ტვინიდან აქტიურებს ამ ჯირკვლებს,
საიდანაც გამოიყოფა სტრესის ჰორმონი. აი მაგალითად ადამიანები თავიდან ამ სტრესს რო განიცდიან, სანამ ენერგიაზე არიან, ამას არ აქვს შეგრძნებები რა და ენერგიის მოზღვაებას გძნობენ და ისეთ იმაზე არ არიან, რომ ეხლა ამას თქვის დაუმტრევან რაღაცა რა. ისეთ იმაზე არიან ხოძე და ოღონდ მე ადამიანი ენერგია ამას ამეორებენ რა, თავიდან არ არის ეს საზიანო და ზოგადად კიდევა მოსწონს კიდევაც, ენერგიაზე გძნობს თავს და რაღაც ძალას გძნობს, მაგრამ მე ადამიანი რო იცლება ენერგიისგან, ეს ძალიან ცუდ დღეში აღდებს ადამიანს, ჯერ თვითონ ამას ძალიან სხეულში არასასიამოვნო საშინელად არასასიამოვნო შეგრძნებები აქვს და მერე თუ ანუ ამ ჭარბი სტრესის ჰორმონის გამოყოფით და ენერგიის დახარჯვით, ანუ რატომ იხარ ნახეთ როგორი რაღაცა ადამიანის თავის ტვინი სხეულთან შედარებით არის 50-ჯერ პატარა, მაგრამ მთელი სხეულის 20% ენერგიას მოიხმარს, ანუ ეს ძალიან დიდი ენერგიაა და თუ ადამიანი ავტომატურ რეჟიმში, თუ ადამიანს გაშვებული აქვს ეს ნეგატიური აზროვნება, ძალიან დიდი ენერგია მოიხმარება. ეს ვიცით რომ ავტოპილოტზე მუშაობს ადამიანი, შეიძლება სხვა რაღაცასაც აკეთებდეს. დიდი მადლობა, თუ საინტერესოა. შეიძლება სხვა რაღაცასაც აკეთებდეს და ეს ფონურ რეჟიმში მაინც მიდიოდეს ეს აზრები და ენერგიას ჭამდეს. და ესეთი კითხვა იყო, რომ ანუ ძილზე იყო რა, რა დრო ჭირდება ადამიანს ძილი რომ გამოიძინოს. ადამიანს ჭირდება ის დრო გამოსაძინებლად, რა ენერგიას დახარჯა. ვის ძინავს ყველაზე დიდი ხანი? დეპრესიაში მყოფ ადამიანებს. და პოზიტივში მყოფ ადამიანს ყოველთვის ძალიან ცოტა ძილი ჭირდება. და ანუ ეს რა არის, იცით? ჩვენ შეგვიძლია ფაქტებზე დაყრდნობით ზუსტად მივიღოთ შედეგი. ეს ხო სტატისტიკა, ერთი ადამიანი ხო არ არის მარტო, ანუ ყველას ესეთი ერთი და იგივე ჭირს ყველას რა. და კიდევ ნახეთ როგორი რაღაცა ადამიანი, ანუ ეს აზროვნების ტექნიკები არ იცის ადამიანმა, ანუ ძალიან ბევრი ტექნიკებია ნახეთ როგორი რაღაცა, ანუ ეს ყურადღების ძალა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ადამიანს შეუძლია წარმოსახვა, ამას განვითარება ჭირდება, წარმოსახვის პროდუქტია ვიზუალიზირება, ანუ გარე ხედვა, გარეთ რო ხედავთ ეს ხედვა ხქვია ამას და შინაგან ხედვას ვიზუალიზირება ხქვია. ასევე მას შეუძლია გააძლიეროს სხვადასხვა აზროვნების ხერხები, ინდუქციური, დედუქციური, ანალიტიკური, სილოგისტური, ასევე არის გონების უნარები, აღქმადობა, გამჭრიახობა, საზრიანობა. ანუ ეს ყველაფერი, ანუ ამათი განვითარება სჭირდება და ადამიანი თუ არ ავარჯიშებს ამას, ხო? რა თქმა უნდა, სუსტი ფსიქიკა ექნება რა. თუ ჩვენ ვარჯიშობთ მაგალითად რაღაც წერაში, კითხვაში, რაღაცებს თუ სწავლობთ, ხო, ამას რატო არ სწავლობთ, ხო? იმიტომ რომ ანუ ამაზეა დამოკიდებული ეს ადამიანის სიძლიერე და როდესაც ადამიანი ეს რაღაცებს სწავლობს, მისი ტვინი მოცულობაში იზრდება რა. და ძალიან ბევრი ვარჯიშია კიდევ ამ ტვინში, ამ ნეირონული უჯრედების გასააქტიურებლად რა. და დიახ, დეპრესიის საინტერესო. დიახ, ანუ ეს არის რა, ანუ დეპრესია არის სტრესი ჩვევაში რა, სტრესი გადასული ჩვევაში. და ჩვეულებრივად ჩვევა, მავნე ჩვევა და ამ ჩვევების მოშორება როგორ ხდება? ანუ ეს ჩვევა ამაზე აღარ უნდა ვიფიქროთ და აღარ უნდა გავამეორებთ. თუ მასზე აღარ ვიფიქრებთ და აღარ გავამეორებთ, ეს გაქრება. ნუ რა თქმა უნდა, ძნელია ჩვევის მოშორება, ძნელია რა თქმა უნდა. მაგრამ მუშაობით ჩვეულებრივად შეიძლება და ესეც უნდა გააკეთოთ, აღარ უნდა ყვებოთ მავნე ჩვევა და მის საწინააღმდეგო შეიძინოთ რამე პოზიტიური ჩვევები. დიდი მადლობა, ძალიან თუ საინტერესოა. ეხლა ნახეთ რა არის ბედნიერება. ბედნიერება არის, ნახეთ როგორი რაღაცა, თუ სტრესი, ჩვენ ხო ეხა ფიზიკურ მდგომარეობებს ვსაუბრობთ, ჩვენ ხო რაღაც წარმოსახვით რაღაცებზე არ ვსაუბრობთ, ხო? ანუ მე რო ვეძიებოდი ამას, მე ჯერ ფსიქოლოგია წავიკითხე, მე ეზოთერიკა წავიკითხე და ბოლოს ამ ყველაფერს მეცნიერებაში ვეძიებოდი, იმიტომ რომ ეს ჩემი საუბარი რომ დამაჯერებელი იყოს,
მე რომ მარტო რაღაც ფსიქოლოგია ავილაპარაკო და მარტო ეზოთერიკა ავილაპარაკო, შეიძლება არ დაიჯეროთ, ხო? და მე ანუ ასევე მეცნიერებაში ამ ჰორმონალურ დონემდე მივედი, მე რომ მაინტერესებდა და თურმე ეს ყველაფერი აზრი ჩვენს ხეულში ჰორმონალურ დონეზე რაღაც ცვლილებებს იწვევს, ხვდებით? ხო, და ეხლა ნახეთ რა არის ბედნიერება. ანუ ბედნიერია ადამიანი, როცა მის ხეულში სისტემატიურად გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები. როგორ შეიძლება რომ გამოიყოფოდეს სისტემატიურად ბედნიერების ჰორმონები? თუ სიხარულს გადავიყონ ჩვევაში. ანუ ნახეთ რა არის, ფოთვითი აშლილობა რა არის? დილას რომ ადამიანს ეღვიძება და რაღაც ეშინია და ვერ ხვდება რის ეშინია. ანუ ეს რა არის, იცით? შიში გადაყვანილი ჩვევაში. ანუ ჩვევაში აქვს და დილას გაეღვიძა და ეს ჩვევამ გაიღვიძა და შფოთი აქვს. ანუ უმიზეზოდ ეშინია რისი, არ იცის რისი ეშინია და შფოთია. რა ბედნიერია ის, ვინც დეპრესიაშია და არ ებრძვისო. ხო, ანუ არიან ადამიანები, მაგრამ იტანჯებიან რა. ანუ ვერ როგორ ხა დეპრესიაში რო იყო და ანუ არიან ადამიანები, რომ ძალიან, მე ვიცი, რომ ძალიან დიდი ხანი ითმენენ, რავი, აი 5-6 წელი რო არიან და ანუ ალბათ ისინი პარალელურად რაღაც სიკეთესაც აკეთებენ, რაღაც პოზიტიურ რაღაცებსაც აკეთებენ და იმით აბალანსებენ. ანუ ისეთ რაღაცას აკეთებენ, რითაც ბედნიერების ჰორმონები გამოიყოფა. მოდი ახლა ნახეთ, ეს მიხვდით ხო, რომ ანუ და ეს კიდევ ნახეთ რა არის. ანუ ფოთვა ეს არის, რომ ჩვევაში გადასულია ეს ნეგატიური აზრები, ნუ თავისით მოდის გაშფოთებს და ბედნიერი ადამიანი თუ სიხარულს გადაიყვანს ჩვევაში, თავის გონებას გააავსებს სუ პოზიტიური აზრებით და შემდეგ მას დილას რო გაიღვიძება, მას ექნება რაღაც სიხარული შეგძნება, აი რო გიხარია რაღაც, დილა რო გათენ და რაღაც გიხარია და არ იცი რა გიხარია. ეს არის ჩვევაში გადასული სიხარული, რა ხვდებით? ადამიანი ჩვევებში, ჩვევებით არსებობს და ნებისმიერი რამე ჩვენ გვაქვს ჩვევაში რა. და ესე შეგვიძლია შევიძინოთ ჩვევა, რომ ვიყოთ, ანუ ჩვევაში გადავიყვანოთ ჩვენი თავის ყველა ბედნიერების ჰორმონები. ეხლა რაზე გამოიყოფა ეს ბედნიერების ჰორმონები? უმთავრესი რაზეც გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები, ეს არის სიყვარული. სიყვარულის დროს გამოიყოფა ოქსიტოცინი. ოღონდ ნახეთ ახლა როგორი რაღაცაა. თქვენ ვინმე ადამიანი გიყვართ, ცხოველი გიყვართ, მცენარე გიყვართ, თუ გაქვთ საყვარელი ნივთი, თქვენ ამ სიყვარულს რო განიცდით, ხო, ყვარიან რო აი რაღაც სათამაშო აქვს და იმ სათამაშოზე ხუტებიან და უყვართ ძალიან, ამ დროს ოქსიტოცინი გამოიყოფა რა. და ეს ძალიან მაგარია. ანუ თქვენ თავს ასტიმულირებთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ანუ თქვენ თავს ასტიმულირებთ ბედნიერების ჰორმონებით, ხო? თუ თქვენი ნება არ არის თქვენს ხეულში, რა ჰორმონი გამოიყოფა? ესე იგი თქვენ გაუცნობიერებული ხართ, ინსტინქტური ხართ და ძილის მდგომარეობაში ხართ რა. ამას ქვია ძილღვიძილის მდგომარეობა. ანუ ნორმა არ არის ის, რომ თქვენ ვერ მართავდეთ თქვენ აზრებს, თქვენ გრძნობებს და თქვენს ხეულს. ნორმა არის ის, რომ მართავდეთ. ეხლა ნორმა ის როგორ შეიძლება იყოს, რომ ფეხზე სიარული არ იცოდეთ და მაგალითად წერა არ იცოდეთ და კითხვა არ იცოდეთ. მაგრამ ძველ დროში იყვნენ ხალხი, ვინც წერა კითხვა არ იცოდა და ეს ნორმა იყო. და მხოლოდ განსაკუთრებულ ადამიანებს შეეძლო წერა კითხვა, ხო? ეხლა ზუსტად ესე არის, რომ მხოლოდ განსაკუთრებელი ადამიანები ავარჯიშებენ გონებას და ამ უნარებს შეიძენენ. მაგრამ ეხლა შემოვიდა ისეთი ერა, ეს არის მერწყულის ერა, კოგნიტიური აზროვნების ერა, რომ ყველა ადამიანი, ეს მე ვფიქრობ, რომ უკვე ყველა ადამიანი დაიწყებს გონების ვარჯიშს. იმიტომ რომ გონებას როგორც ფიზიკურ სხეულს ჭირდება, გითხარით, რომ სამი რაღაც ჭირდება: კვება, ვარჯიში და დასვენება. ფიზიკურ სხეულს ზუსტად იგივე ჭირდება გონებასაც: კვება, დასვენება და ვარჯიში. გონების კვება არის ციგნების კითხვა, ნუ დღეში 1 საათი უნდა იკითხოთ და ეს ძალიან კაია, გონება იკვებება ამ დროს. გონების ვარჯიში არის ძალიან ბევრნაირი ვარჯიშებია და გონება რომ ანუ გონების ვარჯიში, გონებაში იქნება, ტვინში იქნება ნეირონული ახალი
ქსელები აკვიატებული აზრები ისაუბრეთ. ჩვე ვარ აკვიატებული აზრები, ჩვე ვარ, მამნე ჩვე ვარ რა. უბრალოდ როგორც ჩვე ვარ, ისე უნდა იმუშაოთ რა. ანუ ეს ყველაფერი უნდა გააცნობიეროთ, ეს ყველაფერი არის თქვენ ხელში რა. ანუ ამას ისე არ უნდა შეხედოთ, რომ აუ ამას მე ვერ ვიზაო. ანუ ყველაფერზე შეგიძლიათ იმუშაოთ და ანუ ისე უნდა მიუდგეთ, რომ წარმოიდგინეთ, გაქვთ რა ეს ინსტრუმენტი გაქვთ და ამის ხმარება არ იცით ხო? აბა როგორ შეიძლება ხო? ანუ ზოგი და პროფესიონალი რაღაც ტექნიკაში დეტალურად რაღაცას დაშლის ააწყობს და რო კითხოთ თავის ფიზიკურ სხეულზე არაფერი არ იცის, არაფერი არ იცის, როგორ მართოს ემოციები, როგორ მართოს აზრები, ხო? ო, აი ნახეთ, ეხლა გარემოებას და გიწყობდეს ხელს. ანუ ამაზე გეტყვით, ეხლა ნახეთ როგორი რაღაცაა. თუ ადამიანი ბედნიერებას ეძებს გარეთ, ანუ გარეთ რა არის, ხო? ნივთებია და ადამიანებია, ხო? გარეთ მეტი ხო არაფერი აქვს. გარეთ არის ნივთები, ადამიანი და გარემოებები. თუ ადამიანი ეძებს ბედნიერებას გარეთ, ნივთებში ან ადამიანებში, ეს ადამიანი სუძიებაშია. როდესაც მიზანს აღწევს, ეს ბედნიერება ხანმოკლეა. იმიტომ რომ ვერც ერთი ნივთი, ვერც ერთი გარემოება, ვერც ერთი ადამიანი მუდმივად ვერ გაგაბედნიერებს. ერთადერთი, ვისაც შეუძლია მუდმივად გააბედნიეროს, ეს თქვენ თვითონვე ხართ. თქვენ თვითონვე თქვენი აზრებით უნდა გააბედნიეროთ თქვენი თავი. და რო გააბედნიეროთ თქვენი თავი, თქვენ სისტემატიურად უნდა ყვებავდეთ გონების სავარჯიშოები ძალიან ბევრია. იცით რა არის? გეტყვით კი, ანუ ყველაზე კაი გონების ვარჯიში არის დაკვირვების ვარჯიში. ადამიანმა დაკვირვება რომ შეძლოს ადვილად, დაწყნარებული უნდა იყოს. კიდევ დაწყნარება რისთვის არის, იცით? კარგი. აი კიდევ იყო კითხვა, როგორ ამას გიპასუხებთ ხო? დაწყნარება კიდევ იცით რისთვის არის კარგი? ანუ გონებამ რომ ტვინმა რო იაზროვნოს რა, ცნობიერი გონება არის თავის ტვინი და თუ მაგალითად ადამიანი დაძაბულია, მისი ტვინი ვერ აზროვნებს კარგად და რა თქმა უნდა შიშის დონე მაღალია. თუ გაინტერესებს ნახოთ რამდენად დაძაბული სხეული გაქვთ, დაჯექით, მოხერხებულად დაჯექით სავარძელში, დრო დაინიშნეთ, თვალები დახუჭეთ და გაუნძრევლად დაჯექით. რა ეს სწორი ხერხმალი, უბრალოდ თვალდახუჭული ესე დაჯექით. ოღონდ უბრალოდ ისუნთქეთ, მეტი არაფერი არ გაანძრევთ, არც ხელი გაანძრევთ, არც მოიფხანოთ არაფერი, უბრალოდ ისუნთქეთ და დაინიშნეთ დრო, რა დრო შეგიძლიათ იყოთ გაუნძრეველი. ამაზე არის დამოკიდებული, როგორ აზროვნებს თქვენი გონება. თუ თქვენ ცოტახანი, აი ძალიან 1-2 წუთის თუ შეგიძლიათ გაუნძრევლად ყოფნა, ანუ ძალიან დაძაბული გაქვთ სხეული და დღითი დღე უნდა აკეთოთ ეს ვარჯიში, გაუნძრევლად ჯდომის ვარჯიში. ეს არის პირველი ვარჯიში საერთოდ, რომ დაიწყოთ გონებაზე მუშაობა. იმიტომ რომ გონებაზე ვერანაირ ზემოქმედებას ვერ მოახდენ, თუ ჯერ ფიზიკური სხეული არ დააწყნარეთ. ანუ თუ გონებაში გინდათ რომ ახალი ნეირონული ქსელები შექმნათ, ჯერ უნდა დააწყნაროთ ფიზიკური სხეული, ეს გაუძრევლა ჯდომით, ანუ ეს აკეთებს რას? როდესაც ადამიანი გაუძრევლა ჯდის, ზის მინიმუმ 15 წუთი, მერე წყნარდება ითი, ვაფშე ყველაფერი წყნარდება, თითოეული უჯრედი წყნარდება და სისხლი იწყებს იდეალურად ცირკულირებას სხეულში. წნევად, ანუ იდეალური ხდება და ტვინს კვებავს იდეალურად. და ამ დროს მთელი ენერგია მიდის ტვინში, როდესაც ადამიანი აკეთებს აზრობრივ სავარჯიშოებს. და ანუ პირველი არის ეს. ეს არის, რომ უნდა დააწყნაროთ თქვენი თავი, თუ გინდათ, რომ შიშები და ნეგატიური აზრებმა დაიკლონ. და მეორე არის ის, რომ დაიწყოთ დაკვირვების ვარჯიში. ეს არის ყველაზე ძლიერი ვარჯიში, რაც შეგიძლიათ განავითაროთ და ყველა სულიერ სწავლებაშია. და შემდეგ არის ბევრი, ანუ ვიზუალიზირების სავარჯიშოები არის, ანალიტიკური დაკვირვების სავარჯიშოები, რომელიც ავითარებს გამჭრიახობას, აღქმადობას, წარმოსახვას, საზრიანობას და ანუ ბევრი, ძალიან ბევრი სავარჯიშოებია რა. ხო, კიდევ მე ყველას ვეხმარები უფასოდ, ეს მაბედნიერებს მე, ანუ იმ ხელას სიხარულს განვიცდი და ჩემ თავს ყვებავ აი ეს ბედნიერების ჰორმონებით, იმის გამო რომ სხვებს ვეხმარები რა, ანუ ძალიან მაბედნიერებს ეს.
და ყველას შეგიძლიათ მომწეროთ, ყველას დაგეხმარებით უანგაროთ. ანუ ერთხელ ყველას ვესაუბრები, კონსულტაციაზეც მოდიან და ანუ ძალიან ბევრმა ადამიანმა შეცვალა ამ ჩემი საუბრებით თავის ცხოვრება. რეალურად მე ხა გიყვებით მეცნიერულად რა, ესეა რა, ანუ სხვანაირად არ არის რა, გიყვებით უჯრედულ დონეზე, გიყვებით ჰორმონებზე, როგორ აქტიურდებიან ეს ჰორმონები, რომ ხვდებით ხო, რომ ანუ ჩვენი აზრების შედეგად ხდება ეს და გარემოზე არის დამოკიდებულიო. მაგრამ ეხა ნახეთ როგორი რაღაცაა, ანუ ძლიერი უნდა იყოთ და ამ გარემო ვერ უნდა მოახდინოს თქვენზე რეაგირება რა. ნუ თუ ეხა სუსტები იქნებით და ყველაფერზე გაბრაზდით, რა თქმა უნდა თქვენ თავს გამოყვებავთ სტრესის ჰორმონებით რა, და თქვენ თავს უნდა უთხრათ რა, რა ჩემი ნებაა, მე მინდა გავბრაზდები, მინდა არ გავბრაზდები, ვინმე ხო არ გირჩევთ გაბრაზდეთ თუ არ გაბრაზდეთ, ხო? თქვენ ანუ თქვენ ირჩევთ მაგას და თუ არ ირჩევთ გაუცნობიერებლად აკეთებთ, იმიტომ რომ არ აკვირდებით თქვენ თავს. ანუ ესე უნდა დაიწყოთ, ჯერ დაამშვიდოთ თქვენი თავი და მერე დააკვირდეთ. და თუ დაიწყებთ დაკვირვებას, აუცილებლად დაიწყებთ თქვენი აზრების და თქვენი მდგომარეობის კონტროლს. მე მაგალითად 3 წელია ეს ჯგუფი შევქმენი, ჯგუფი მაქვს ჩემი, სადაც ახლა 10000-მდე ადამიანია. ანუ ეს სისტემა ჩემზე გამოვიყენე, მე რომ მეგონა რომ ანუ ამას ეგრევე ყველა აიტაცებდა, ნუ როგორც ნახე 1% აკეთებს ამ სავარჯიშოებს მაქსიმუმ რა. 1%-ით შეიძლება არაკეთებდეს. ანუ არ ვიცი რატო არაკეთებენ, ძალიან ცუდად არიან ადამიანები, მაგრამ მაინც არაკეთებენ რა, არ გამოდიან ამ კომფორტის ზონიდან, ანუ რაღაცას ელოდებიან. არ ვიცი რას. ხო. კიდევ აკვიატებული მებზე იყო, როგორ მოვიშოროთ აკვიატებული ჩვევები, ხო? აი მაგალითად, იცით რა არის, თუ ადამიანი ნეგატივში წავიდა, მას უსუსტდება მეხსიერება, რაღაცებს ვეღარ იმახსოვრებს, რეაქციები უსუსტდება. მე ჩემ იმაზე რა ქვია, ჩემ გვერდზე, მე ჩემ სახელი და გვარით ნახავთ ჩემ გვერდს და მიპოვით რა, ჩემ გვერდზე ყველაფერი არის რა, ჩემთან თუ გადმოხვალთ ჩემ გვერდზე ნახავთ ყველაფერს, ანუ როგორ გადმოხვალთ ნახავთ. ხო, ამ ანუ ჯგუფს ის გძელი სახელი აქვს და გადმოხვალთ და ნახავთ რა, ანუ ჩემ იმაზე კედელზე არის ჯგუფი. ძალიან მიხარია, რაც მაინტერესებს და გავიგეო. მიხარია თუ ანუ მე ვცდილობ რომ გასაგებად ვისაუბრო, ნუ ეხა კიდე ბევრ რაღაცებს ვერ მოუყვები, მაგრამ ანუ ძირითადი, ანუ რაშია ნახეთ, ანუ მე მაინც მინდა რომ ანუ ძირითადი მომდე მიგიყვანოთ რა, რომ ადამიანი დეპრესიაში واردება გაუცნობიერებლად. ანუ გაუცნობიერებელი ადამიანი واردება დეპრესიაში. واردება რატომ? იმიტომ რომ პირველად რაღაცა იწვევს სტრესს, მე რა არაქცევს ამ სტრესს ყურადღებას, გამოსავალს არ ეძებს, ბრაზდება, ტირილს იწყებს, ბოროტდება და იხვევს ამას. და ჩვევაში გადაყავს ეს, აზრი გადაყავს ჩვევაში. და აზრი რომ ჩვევაში აქვს გადაყვანილი, გამოიყოფა ანუ ნეგატიური აზრი რომ არის, გამოიყოფა სტრესის ჰორმონი, შემდეგ სხეული ამ სტრესის ჰორმონს ეჩვევა, გონია რომ ეს ჭირდება და ეს მე ავტომატურად მიდის ამის გამოყოფა. სულ არ შეიძლება არ უნდოდეს ადამიანს, მაგრამ ანუ შექმნა თავის ტვინში ისეთი ნეირონული კავშირები, რომელიც ამას უზრუნველყოფს რა, ამ სტრესის ჰორმონების გამოყოფას. და ყვებავს თავის თავს ამ სტრესის ჰორმონებით. და ვინც თავის თავს სტრესის ჰორმონებით ყვებავს, ის არის მოთენთილი, უენერგიო, ავადარის ის. და ეხა უკვე დამტკიცებულია, რომ ბედნიერების ჰორმონი არის თურმე პირველი გამო, ანუ პირველი გამო, რითიც ადამიანს შეუძლია გამოჯანმრთელდეს, ეს არის ბედნიერების ჰორმონი. და ეხა უკვე დამტკიცდა. და ადამიანები არიან, რომ უბრალოდ სიყვარულით, სიყვარულში არიან და იკურნებიან. და რა მაგარია ეს, ხო? და ესეც რო არ იყოს, ხო, ანუ ბედნიერების ჰორმონები სხეულში იწვევენ სასიამოვნო შეგრძნებებს, ენერგიაზე მოუყავართ და გვაჯანმრთელებენ. და სტრესის ჰორმონები სხეულში იწვევენ არასასიამოვნო შეგრძნებებს, უენერგიოს გვხდიან და გვაშფოთებენ. ხო, და ხო, ანუ ამაზე უნდა დავიწყოთ რა დაკვირვება, აღარ უნდა ვიყოთ ინსტინქტურები.
ანუ თუ მაინც ინსტინქტურები ვიქენით, ანუ რა, ანუ როგორ უნდა მართოთ ცხოვრება, ხო? უნდა ვიყოთ დაკვირვებულები და ჩვენ თვითონ უნდა ავირჩიოთ რა. ჩვენ უნდა ავირჩიოთ ნებისმიერ ამე, გაგვიხარდეს თუ გვეწყინას. Ну реально, да, арафери არ უნდა გვეწინოს, იმიტომ რომ სიტყვაშიც არის თვითონ რომ წენა, აი წინა, აწინაო რა, წენსო. ანუ მართლა გწენს რა, წენა გწენს ჩვენ. და სიხარული გვაძლიერებს. ხო, ანუ მე მაქვს კიდევ YouTube გვერდი, აი ესე ჩემივე სახელი და გვარი შეგიძლიათ ნახოთ. ეს არის უკვე 21 ლაივი. აი ეს 1 საათიანი ლაივები მაქვს, უმეტესი ლაივი არის დეპრესიაზე და ეგეთ რაღაცეებზე, იმიტომ რომ მე თვითონ ვიყავი დეპრესიაში და ეხლა ვარ უბედნიერი ადამიანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება შეცვალე და მთელი გულით და სულით ვეხმარები ყველას და ეს იგივე უკან მიბრუნდება, ანუ ყველა შეგიძლიათ რომ მომწეროთ, ყველას უანგაროდ დაგეხმარებით. Моди, ава კიდე გადავხედოთ კითხვები. Да თუ ვითრგუნებით ჩვენი стресит რა ვქნათ. Თუ ანუ ეს ტიცით რა არის? Ანუ ნახეთ მაგალითად აი კონკრეტული სიტუაცია რო ავიღოთ, ხო? ვითრგუნებით стресит, ხო? მაგალითად ადამიანმა უნდა გააცნობიეროს ის, რომ წინდეს ვინმესი, ეს იგივეა, სვავდეს საწამლავს და ელოდებოდეს რომ მოკვდება ის ვიღაც სხვა. ანუ ეს უნდა გავაცნობიეროთ, როდესაც ჩვენ გწინს, ჩვენ შეეულს ყვებავთ სტრესის ჰორმონებით. და იცით რა არის? ანუ როდესაც ადამიანი ამას ჩვევაში გაიხდის, შემდეგ მას გარემოზე აღქმა ეცვლება. სამყაროში ყველას უ ნეგატიურზე კონცენტრირდება, ანუ სამყაროში ნეგატივიც არის და პოზიტივიც და რომელი ადამიანიც ნეგატივშია, ის მარტო ნეგატივზე კონცენტრირდება და პოზიტივს საერთოდ ვერ ხედავს და ამ ნეგატივზე კონცენტრირებით უფრო მეტ ნეგატივს იზიდავს თავის თავში რა. მე მქვია შოთა ხიხაძე, ხო აწერია ლაივს იმას. დიდი მადლობა თუ საინტერესო იყო, ძალიან მიხარია. მოდი კიდე. დეპრესია მაქვს, რაც დედა გავხდი იმის მერე, სულ აგრესიული ვარ, ეს აგრესია კი მეუღლეზე გადადის. დიახ, რა თქმა უნდა, ანუ ეს აგრესია მეუღლეზეც გადავა და შვილზეც გადავა. იცით რა არის? აი ნახეთ იძახით რომ რაც დედა გავხდიო იმის მერე მაქვსო დეპრესიაო. ანუ რეალურად თქვენ მიზეს ვერ ხედავთ, რატო გაქვთ დეპრესია? როგორ შეიძლება დედობის გამო დეპრესია გქონდეს? ხო ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი შეიძლება იყოს და ეს ბედნიერ, ანუ დედობა ქალს ბედნიერების ჰორმონებით კვებავს. ეს ძალიან მაგარია. თქვენ მიზეს ვერ ხედავთ. თქვენ რაღაცა გეწინათ, რაღაცაზე გაბრაზდით, ან რაღაცა შეგეშინდათ და მერე ეს ატრიალეთ, ჩვევაში გაიხადეთ და ამან გაგხადათ. ანუ ამას ფსიქოლოგიაში ფილტრი ქვია რა, ფილტრიედება ადამიანს, მაგალითად ვიღაცაზეა ნაწყენი, მაგალითად ერთ ვიღაც ადამიანზეა ნაწყენი, რომელიც წავიდა და შორსაა, მაგრამ იმაზე ნაწყენი როა დაედება ფილტრი ამ ადამიანს და ყველა ქმედება მისი ნებისმიერი აზრი ამ ფილტრს გაივლის და ქმედებას, რასაც აკეთებს, მე ნეგატიურია იმ ადამიანის ქმედებები, რა ხვდებით? ფსიქოლოგიაში ამას ფილტრი ქვია რა, რაღაც ხასიათი უფუჭდება რა ადამიანს და ქმედებებიც ნეგატიური უხდება და მე ნეგატიურ მდგომარეობებსაც იზიდავს რა. დიდი მადლობა, ძალიან მიხარია თუ საინტერესოა. დავაიგნოროთ ნეგატიური ადამიანებიდან. დიახ, ხო, ნუ ანუ არ უნდა გავღიზიანდეთ რა, არაფერზე არ უნდა გავღიზიანდეთ.
ანუ გაღიზიანება იცით რა არის, ანუ სტრესი რაღაც პირველი 2 3 წამი, ანუ რაღაცა სტრესი რო წამოვა, უცბად უნდა გავაცნობიეროთ, რომ რატომ მოდის ეს სტრესი, ხო? და არ უნდა გავყვეთ ამას გაუცნობიერებლად და დღეები და კვირეები არ უნდა ჩავრჩეთ ამაში. ანუ ახეთ ახლა როგორი რაღაცაა, როგორი კითხვა იყო ესეთი, რომ როგორი ანუ შიშარა ვინ არის? და ვინ არის მამაცი უშიშარი? ადამიანი ვინც გონებაში ატრიალებს აზრებს შიშზე, ის ადამიანი ხდება მშიშარა. ანუ ეს კანონია, სხვანაირად არ არსებობს. და ადამიანი არის უშიშარი ის, ვინც ატრიალებს აზრებს უშიშრობაზე. ხვდებით? ანუ ეს ჩვეულებრივად ჩვევაა რა. ძალიან დიდი მადლობა, თუ საინტერესოა. გაღვიძების დროა თქვენ ლექციაც. დიახ, გაღვიძების დროა. და ნუ ამე 2 წელი ამას ვაკეთებ, ნუ ამას მე ქართველებისთვის ვაკეთებ და უფასოდ იმიტომ ვაკეთებ, რომ მინდა რომ ეს რაღაცა წვლილი შევიტანო. ეს ჩემთვის ძალიან ადვილია. მე მანამდე ანუ ამ ხრივ საერთოდ სხვა ტექნიკური განათლება მქონდა, ბიზნესმენი ვიყავი და ბიზნესმენი ვარ ახლაც. და ანუ სულ სხვა ბიზნესის ხრივ ვითარდებოდი, საერთოდ ფსიქოლოგიასთან შეხება არ მქონია, სანამ მე თვითონ სტრესში არ ჩავარდი. და უცბად აღმოჩნდა, რომ ისე ძალიან ადვილად ვიგებ ყველაფერს და ისე ძალიან ახლოა ჩემთან და ისე ძალიან ადვილად შემიძლია ახსნა და თან სიამოვნებას მანიჭებს ძალიან მაგარს და რატო არ უნდა გავაკეთო, ხო? დიდი მადლობა აი ესე თბილი გამოხმაურებისთვის. ხსენამ მდგარიც კი მეძინო. დიახ, ანუ ენერგიის ნაკლებობაა რა. აი მაგალითად დეპრესიაში მყოფ ადამი მე როგორ ვიყავი, იცით? რომ მაგალითად გვერდს რო დავიწყებდი, სანამ ბოლომდე ჩამოვიკითხავდი, მავიწყდებოდა რა ეწერა და ენერგია არ მყოფნიდა, რომ წამეკითხა და გძელ ვიდეოებს ვერ უყურებდი. და 2-3 წლის განმავლობაში საერთოდ ახალი ფილმები რო ფილმები მიყვარდა, მაგრამ ადრე უყურებდი და ახალ ფილმები რო გამოდიოდა არ უყურებდი საერთოდ. ისეთ დეპრესიაში ვიყავი, ფილმი არ მქონდა ნაყურები. და მე რო გამოვედი დეპრესიიდან, ამინაც გავურე და რაც არ უყურე, ეს ერთიანად უყურე. და ანუ ენერგიის ნაკლებობაა რა, ჩვენი ტვინი ჭამს ძალიან დიდ ენერგიას რა. და კიდევ ნახეთ როგორი რაღაცა, ყოველი ადამიანი უნდა აკეთებდეს იმას, რასაც ფიქრობს და რის გაკეთებასაც არაპირებს, იმაზე არ უნდა დახარჯოს რა ენერგია. და ნახეთ კიდევ, ჩვენ ადამიანებს გვაქვს 2 ძალიან მაგარი უნარი. ეს უნარები არის წარმოსახვა და მეხსიერება. ნახეთ, რისთვის არის წარმოსახვა და რისთვის არის მეხსიერება? წარმოსახვა არის იმისთვის, რომ წარმოსახოთ რაღაც სახლი ავაშენოთ, ბაღი გავაშენოთ, ხიდი გავაშენოთ, რაღაცები გავაკეთოთ, შევქმნათ რაღაცები. ამისთვისაა წარმოსახვა. და მეხსიერება რისთვისაა? მეხსიერება არის იმისთვის, რომ ცოდნა დავაგროვოთ და მე მომავალში გამოვიყენოთ. ამისთვისაა ეს. და რისთვის იყენებს ადამიანი ცოდნას, იმას რა ქვია, მეხსიერებას და წარმოსახვას? მეხსიერებიდან იხსენებს ყველაფერს ცუდს, რაც ცუდი მოხდა. და ეს ძალიან ცუდია რა. და წარმოსახვავს საშინელებებს, იმის მაგივრად რომ კარგი წარმოსახოს, საშინელებებს წარმოსახავს. ანუ ეს წარმოიდგინე იგივეა, რომ 2 მაგარი იარაღი გაქვს და შენ თავს ურტყავდე ამ იარაღებს, დანები გეჭიროს და შენ თავს ურტყავდე, ეგ არის რა. ანუ 2 მაგარი იარაღს იყენებს თავის საზიანოდ ადამიანი რა. ძალიან დიდი მადლობა, თუ საინტერესო იყო. ყველას აქვს ფსიქოლოგთან სიარული საშუალება. იცით რა არის? დეპრესიაში მყოფი ადამიანი, ანუ პირდაპირ კავშირშია უფულობასთან რა. თუ ღრმად წავიდა ადამიანი დეპრესიაში, ანუ იმას შემოსავალი არანაირად არ ექნება. ეს პირდაპირ კავშირშია. და მე ანუ მე ესეთ ადამიანებს ვეხმარები, ნუ ვისაც
კარგია, როცა ესეთ კითხვა, კარგია, როცა შეგიძლია მართავ დახვდის ეს. კარგიაო, როცაო. მაგრამ ბევრს არ გამოდისო. კარგიაო, ანუ ამას ვარჯიშები ჭირდება. ეხლა წერა რო ისწავლეთ, ამისთვის ხო ვარჯიშობდით? შეიძლება პირველი მთელი ერთი კლასი ვარჯიშობდით, ხო? წერა რო გესწავლათ და კითხვაზეც ესე ვარჯიშობდით, ხო? და ვაზრების კონტროლი არ გისწავლიათ და როგორ გინდათ, ხო, აკონტროლოთ, ხო? ანუ რეალურად რო შევხედოთ, ხო, არ გისწავლიათ და ანუ ეხლა იძახით, რომ ცურვა არ მისწავლია და რატო არ შემიძლია ვიცურაო, ხო? ანუ იგივეა. ქვეცნობიერი დიდ როლს თამაშობს წარმოსახვაში. ანუ ქვეცნობიერი, იცით რა არის, ნახეთ, წარმოსახვა არის ცნობიერი გონების უნარი. და ქვეცნობიერის ქვეცნობი ანუ გეტყვით რა უნარები რაში გამოიყენება ცნობიერი გონება. ცნობიერი გონება არის თავის ტვინი, ზურგის ტვინი, ცერებროსპინალური ნერვული სისტემა, იგივე ცენტრალური ნერვული სისტემა. ჩვენ გვჭირდება ეს ცნობიერი გონება გარემოს აღსაქმელად ხუთი გზნობით. ეს არის ხედვა, ყნოსვა, გემოსმენა და შეხება, სითბოსიტივის შეგრძნება. ასევე ცნობიერ გონებას აქვს განსხვავების და განსჯის უნარი და ატარებს პასუხისმგებლობას არჩევანზე. ჩვენ ყოველთვის ორ რაღაცას ვანსხვავებ და განსჯით. და მე პასუხისმგებლები ვართ ამაზე. ცნობიერ გონებაში მოთავსებულია ნებისყოფა და ნებისყოფიდან მომდინარე ყველა ძალა. ნებისყოფა არის ძალიან მაგარი ქართული სიტყვა და ნახეთ რას ასახავს. ნებისყოფიერებაში გამოვლენა. ანუ ნება არის ყოფიერებაში ავლენს. ესე იგი ნებისყოფიანი ადამიანია და უნებისყოფოა, რომ ნება არის და ყოფიერებაში ველავნენს. ანუ ფიქრობს, მაგრამ არაკეთებს. ეს არის უნებისყოფო. და ანუ ცოდნა არის ძალა, ანუ ეს იცით რა, რომ რაღაც ძალა რო გამოვლინდეს, ცოდნა უნდა გქონდეს და ნებისმიერი ცოდნა ძალად იქცევა. და კიდევ ბოლო ფუნქცია არის ცნობიერი გონება არის ქვეცნობიერის პროგრამირებელი და კარების მცველი. კარების მცველი არის იმიტომ, რომ ნეგატივი არ ჩაუშვას და ნეგატივზე არ დააპროგრამოს, მაგიტო უნდა იყოს კარების მცველი და პროგრამირებელიც არის, რა თქმა უნდა. ეხლა ქვეცნობიერი გონება რა არის? ქვეცნობიერი გონება არის მზის წნული, არის სიმპათიკური ნერვული სისტემა, რომლის ცენტრი არის მზის წნული. თუ მაგალითად ცერებროსპინალური ნერვული სისტემის, ცენტრალური ნერვული სისტემის ცენტრი არის თავის ტვინი, ზურგის ტვინი, ანუ თავის ტვინი ზურგის ტვინთან ერთად მოიაზრება, მარტო არ მოიაზრება. თუ ამის ცენტრი არის იმ სიმპათიკური ნერვული სისტემის ცენტრი, ქვეცნობიერის ცენტრი არის მზის წნული და მზის წნული მოთავსებულია კუჭის უკან და ხერხემლის წინ. და მზის წნული არის ორი ნახევარმთვარე, რომელიც ერთ მზეს კრავს. ქვეცნობიერი პასუხისმგებელია ემოციებზე. ნახეთ რა შვება ქვეცნობიერი. ქვეცნობიერი ვერ ვაცნობიერებ, ჩვენ თუ გინდათ არაცნობიერი, თუ რაც გინდა დაუძახეთ. უბრალოდ არის ის, რასაც ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ, ის მიმართულებას გვაძლევს, გვაფრთხილებს, ეს არის ინტუიტიური შეგრძნებები, ეს ყველა ადამიანშია. მიმართულებას თუ გვაძლევს, ჩვენ სხეულში კაი შეგრძნება გვაქვს, თუ გვაფრთხილებს, ჩვენ სხეულში არასასიამოვნო შეგრძნება გვაქვს. ასევე ქვეცნობიერში მოთავსებულია მეხსიერება. მეხსიერება ნახეთ როგორი რაღაცაა, თუ ადამიანი დაუსტატებულია მანქანის დარებაში, თხილამურებზე, სრიალში, ინსტრუმენტების დაკვრაში, თუ დაუსტატებულია, მას ქვეცნობიერად შეუძლია განახორციელოს ეს საქმიანობა. მაგალითად ავტომობილი მართოს და პარალელურად ელაპარაკოს სხვას, ან ტელეფონზე ისაუბროს. კონკრეტულ სიტუაციაში მაინც ცნობიერი ჩაირთვება და ცნობიერი მიიღებს გადაწყვეტილებას. და კიდევ ბოლო ფუნქცია ქვეცნობიერის არის მართავს ცხოვრებისეულ პროცესებს, მართავს გულისცემას, მართავს სისხლის მიმოქცევას, საჭმლის მონელებას, იმუნიტეტს, უჯრედების ცვლას ძველის ახლით. ეს ნახეთ როგორი რაღაცაა, თუ ადამიანი ნეგატივშია, თითოეული ეს პაწაწინა უჯრედი აქვს თავისი აურა, ავრცელებს თავის ვიბრაციებს ეს პაწაწინა უჯრედები. და თუ ადამიანი ნეგატივშია, ეს უჯრედები ამ უჯრედებსაც გონება ერევათ რა. და მაგალითად უფრო რაღაც შენელებულია რა, ადამიანი შენელებული ხდება რა, ხვდებით? და სტრესში მყოფი ადამიანი შენელებულია და სიხარულში მყოფი ადამიანი აჩქარებულია, ამსუბუქებულია, რაღაც ჰაეროვნად არის, ხვდებით ხო?
ხშირად უეცრად აღმოჩენილი ჯანმრთელობის პრობლემა იქცევა ავადმყოფობის შიშის სათავედ და გაიძულებს თუნ თქვასაც კი უყაროდო. ამ ყველაფრისგან თავის დაღწევა ძალიან რთულია, მაგრამ ჯერა ისეთ როგორი რაღაცაა, ანუ რთული და ადვილი, რას ქვია ახლა, რთული და ადვილი რას ქვია, ანუ თუ ძალიან რთულია არ უნდა გავაკეთოთ და თუ ცოტათი რთულია უნდა გავაკეთოთ, მაინც უნდა გავაკეთოთ რა, ანუ ჩვენ ვარქმევთ ამას რთულს და ადვილს რა, ანუ ყველაფერი შეგვიძლია და ნახეთ როგორი რაღაცაა. ნებისმიერი მიზანი შეგვიძლია, ნებისმიერ მიზნისკენ ვიარუთ პატარა ნაბიჯებით. ეს წინა იმაში ლაივში თქვი და იმის წინაშიც და ანუ ვერ გაიგეს ადამიანებმა და ნახეთ როგორი რაღაცაა. თუ დიდ მიზანს დავყოთ პატარა მიზნებად, ადვილ შესასრულებელ მიზნებად, ყოველი მიზნის შესრულების დროს ჩვენ სხეულში გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები. ანუ მიზნის შესრულებისას ჩვენ კმაყოფილებას გძნობთ რა, ნებისმიერ აი დილას რო ადგეთ და ვარჯიში გააკეთოთ, თქვენ ბედნიერების ჰორმონს გამოყოფთ და მერე კმაყოფილად გძნობთ რა თავს. ხვდებით? და როდესაც დიდ მიზანს პატარა მიზნებად დაყოფთ და პატარ-პატარა ნაბიჯებით აკეთებთ თითოეულ შესრულებულ ნაბიჯზე, თქვენ ბედნიერი იქნებით რა და უფრო ადვილად მიაღწევთ დიდ მიზანს. ხვდებით? ანუ ეს არის რა. და ანუ ნებისმიერი დიდი მიზანი მიიღწევა ესე პატარა ნაბიჯებით სიარულით მაინც. ყველაფრის ფეხებზე დაკიდება, როგორ მოქმედებს ადამიანზე, მყავს გარშემო მსგავსი ჩვევის ადამიანები. ანუ ეს იცით როგორი რაღაცაა. ეხლა ნახეთ, ყველაფრის ფეხებზე დაკიდება ხო, მაგრამ ხო არის მორალი და ეთიკა, ხო? ამის დაკიდება ხო არ შეიძლება ხო ფეხებზე? უბრალოდ დაკი ფეხებზე კი არ უნდა დავიკიდოთ, უბრალოდ კონტროლი უნდა დავიწყოთ და მართოთ, ხო? მაგალითად ეხლა თუ შეგვიძლია რაღაცე უნარები თუ ვისწავლეთ, ესეც უნდა ვისწავლოთ რა. მე მაგალითად 6 თვე დამჭირდა რომ გამხდარიყავი მასწავლებელი და სხვის სწავლება დამეწყოდა. ხო ხვდებით? ეხლა თქვენ რატო არ უნდა დახარჯოთ, რატო არ უნდა დახარჯოთ 6 თვე თქვენ თავზე და მე მთელი ცხოვრება უბედნიერი ადამიანი იყოთ, ხო? და თან 6 თვე დღეში ჭირდება 30 წუთი, მეტი კი არ ჭირდება, ანუ ყოველდღიურად ჭირდება 30 წუთი რა. და მე მთელი დღე თავისუფალი ხარ, წარმოიდგინე 24 საათიდან საკუთარ თავის განვითარებას 30 წუთი თუ არ დაუთმო ადამიანმა. და ხო კიდევ არის ის, რომ ანუ ძალიან მძიმე იმაში რო ადამიანი დეპრესიაში, აი მე როგორც ვიყავი, ძალიან ცუდად ვიყავი და ნუ ვერაფერს ვერ ვაკეთებდი ამ რავარჯიშებზეა საუბარი და დავიწყე მადლიერებით რა, ანუ მადლიერება არც ვიცოდი თავიდან რომ თუ ბედნიერების ჰორმონს გამოყოფ და მადლიერა უბრალოდ დავიჯერე რა, რომ ანუ მადლიერება განკურნავდა და ну სხვას მაინც ვერაფერს ვერ ვაკეთებ და მადლიერი ვიყავი რა და განვიკურნე. მოდი აბა გადავხედო თუ კიდე არის. ყველას არ აქვს ფული რომ იაროს ფსიქოლოგთან, ხშირად გადით ლაივში. დიახ, ხაი, ამიტომ გავდივარ ხო, ანუ მე ძალიან מחარებს რა რომ სარგავს რამის არ დამეჭიროს, აქ არ გაგვეთიშოს. ძალიან מחარებს, დიახ, ანუ მე რო ეხა ესე ხვებს რო ვეხმარები, ანუ ეს მეც მაძლიერებს რა, ხვდებით? მე ბედნიერი ვარ, მე ჩემ თავში რწმენა მეძლევა რო ამ ანუ იცით ნახეთ როგორი რაღაცაა. ყველაზე დიდი ზიანი ადამიანს შეუძლია მიაყენოს თუ თავის თავს აკრიტიკებს, თავის თავს ეჭხუბება, თავის თავს ლანძღავს. ამ დროს გამოყოფს ძალიან დიდი რაოდენობის სტრესის ჰორმონს და ძალიან ცუდია. და ძალიან კარგია თუ თავის თავი უყვარს, თავის თავს აქებს და ანუ ბედნიერია რა თავის თავით. ამ დროს აი ეგ არის ყველაზე მაგარი. და ნუ თუ სტრესში ადამიანი ხარ, რა თქმა უნდა, სტრესში რო ადამიანი, მე ეს ჯაჭვური რეაქცია და სტრესში მყოფი ადამიანი ნეგატიურად იქცევა. და ნეგატიურად რო იქცევა, მე ამაზე კიდე რო კონცენტრირდება, კიდე უფრო მეტ ნეგატივს იზიდავს. და აი ნახეთ როგორი რაღაცაა. ჩვენ მომავალს ვიზიდავთ აწყოში, აქ და ახლა. აი ნახეთ, ჩვენი წარსული ქმნის ჩვენ აწყოს. აი ეხლა ჩვენ ვართ ისეთები, რა წარსულიც ჰქონდა. მაგრამ ჩვენი მომავალი დამოკიდებულია იმაზე, რას ფიქრობთ ეხლა და რას განვიცდით. ანუ ჩვენი მომავალი ჩვენ წარსულზე არაა დამოკიდებული. ჩვენ შემოქმედები ვართ. და ჩვენ ეხლა შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენი მომავალი. თუ ჩვენ ეხლა ვიქნებით სიხარულში, ჩვენ მომავალში მოვიზიდოთ უფრო მეტ სიხარულს. ხვდებით? ჩვენ თუ ეხლა
კონცენტრირდები ჩვენ ნეგატიურზე, რაც შეგვემთხვა ნეგატიური, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ადამიანს ნეგატივი რო ემთხვევა, ამაზე კი არ უნდა იტიროს და იდარდოს და უფრო მეტი ნეგატივი კი არ უნდა მოიზიდოს ამით. პირიქით მხნედ სიმამაცით უნდა შეხვდეს, სიხარულით უნდა შეხვდეს, რომ ეს მომავალში გამოიყენოს, იგივე აღარ შეემთხვეს და თუ შეცვლა შეიძლება შეცვალოს. ხვდებით? ანუ ჩვენზეა დამოკიდებულიო. სიახლეებს როგორ შევხვდებით, გავიხარდება თუ გვეწყინება რა და ანუ ამის კონტროლი უნდა დავიწყოთ რა. რას ვაკეთებთ ამ 30 წუთი სავარჯიშო პოზიტიურ ფიქრებზე სამ ანუ ბევრი სავარჯიშოებია, 24 სხვადასხვა სავარჯიშოა და არის უნარების განვითარება, ან პირველი ხუთი სავარჯიშო არის. ადამიანმა რომ დაიმორჩილოს თავის ფიზიკური სხეული, დაიმორჩილოს გონება, მოიწესრიგოს ფსიქიკა და გახდეს ბედნიერი. ამისთვის არის პირველი ხუთი სავარჯიშო. თუ ეს არ გააკეთა, მე ვერანაირ უნარებს და რაღაცებს ვერ განავითარებს. ანუ უნარებს და რაღაცებს ვერ განავითარებს და ამიტომ პირველი ხუთ სავარჯიშო არის ეს, რომ დაიმორჩილოს ფიზიკური სხეული, დაიმორჩილოს გონება, გახდეს აზრებში თავისუფალი, იმიტომ რომ თუ ადამიანი ნეგატიური აზრების მონა, ანუ სუ ნეგატიური აზრები მოსდის, ის როგორ შეიძლება თავისუფალი იყოს, ხო? ანუ თუ აზრები უტრიალებს გონებაში, თუ უტრიალებს ნეგატიური აზრები, ის მონობაშია რა ამ ნეგატიური აზრების და ისინი არ აძლევენ საშუალებას, რომ პოზიტივზე იფიქროს. და ანუ ესეთი სავარჯიშოებია რა, მეორე ხუთი სავარჯიშო კიდე არის უნარები და შემდეგ არის გაცნობიერების სავარჯიშოები, მაგალითად ბედნიერების გაცნობიერება, ჯანმრთელობის გაცნობიერება, შემოსავლის გაცნობიერება და ესეთ რაღაცების გაცნობიერებები. მოდით ახლა დავამთავროთ მაშინ დღევანდელი ლაივი. პირადში, ანუ დაგილინკავთ ყველას, ყველა კითხვაზე გიპასუხებთ. შეგიძლიათ, მე მგონი ძალიან ისეთი კაი ის გამოვიდა, ხო, ლაივი, ანუ მიხვდით, რომ შეგიძლიათ მართოთ თქვენი თავი და ამ კითხვებსაც გადავხედავ და პირადშიც მომწერეთ და ყველას დაგეხმარებით ყველაფრით. დიდი მადლობა ყველას, დიდი მადლობა ცოდნის მაძიებლების გვერდს. აგემშვიდობებით დიდი სიყვარულით.